ჩვენ ორგანიზაციას ქვია სასწავლო-ინტელექტუალური ცენტრი ხევის მომავალი. მასწავლებელთა ჯგუფმა 2014 წლის აგვისტოში გადაწყვიტეთ აგვეერსებინა არაფორმალური განათლების ცენტრი, რადგანაც პატარა გამოკვლევა ჩავატარეთ მშობლებს შორის და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიზეზი მიგრაციისა აღმოჩნდა თვითონ არაფორმალური განათლების არქონა ყაზბეგში და ამიტომ გადაწყვიტეთ, რომ ესეთ რამე გაგვეკეთებინა და მთელი რიგი სიახლეები შეგვეთავაზებინა ბავშვებისთვის სკოლის შემდეგ. მინდოდა გამეკეთებინა და გავაკეთეთ კიდევაც ზრდასრულთა განათლების ცენტრი, იმიტომ რომ აქ დასაქმებასთან დაკავშირებით იყო ესეთი პრობლემა, რომ ამბობდნენ, რომ რეინსოდნა კომპიუტერის საკმარისი უნარჩვევები არ ჰქონდათ ადგილობრივ მოსახლეობას, ამიტომ დასაქმებაზე უარის თქმა ძირითადად ამნიშნით ხდებოდა. გავაკეთეთ კიდე პროექტით ნორჩ კითხველთა კლუბი, რომელიც ითვალისწინებს 5 და 12 წლამდე ბავშვების დაინტერესებას კითხვით და ძირითადად აქ ჩაბმული ყავს უფროს კლასელები, რომლებიც უკითხავენ ხმამაღლა, მერე ხატავენ. ძალიან თავისუფალი სივრცეა, წიგთან ნელა-ნელა მიჩვევა ხდება ბავშვის და რომ მას ფიქრობ, რომ თუ ადრეული ასაკიდან ის არ მოხდა, მერე უკვე ძალიან რთულია ამ პრობლემის გადაწყვეტა. თანამშრომლობ ტექნიკური უნივერსიტეტის ექსპერიმენტალური ფიზიკის კათედრასთან, იმიტომ რომ გვაქვს საბუნებისმეტყველო კლუბი და კიდევ ბევრი სიახლეები გველოდება. და გვაქვს კომაროვის საშაბათო სკოლა, ეს არის ჩვეულებრივი ფილიალი კომაროვის სკოლის, სადაც მე-7 კლასამდე ბავშვები არიან და სადღაც დაახლოებით 40 ბავშვი დადის და ალბათ უფრო მოიმატებს მათი რაოდენობაც და ეს ყაზბეგისთვის საკმაოდ დიდი რაოდენობაა ბავშვების. და შედეგი მივიღეთ ის, რომ საკმაოდ ბევრი ბავშვი დაინტერესდა ჩვენთან ურთიერთობით და ყველაზე მთავარი რაც იყო, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან მცირე რეგიონი ვართ გეოგრაფიულად, ანუ რაღაცა ფაქტორი სკოლებს შორის კომუნიკაცია არ ხდებოდა. ეს არის ადგილი, სადაც სკოლებს შორის კომუნიკაცია ხდება, სადაც სტუდენტებსა და მოსწავლეებს შორის ხდება კომუნიკაცია. უბრალოდ სადისკუსიო სადაც ნებისმიერ თემაზე მარტო შეიძლება ახალგაზრდებიც არა ახალგაზრდებიც ძალიან ხშირად შეკრებილან და თემისათვის საჭირო საკითხებზე დისკუსია გამოართიეთ. მარტო ჩემწვლილი არიყო, იმიტომ რომ რეგიონი განვითარდა კარგად, შეიქმნა სამუშაო ადგილები, ძალიან ბევრი თბილისში წასული მოხევი აქ დაბრუნდა, მაგრამ სკოლებიდან მიგრაცია, როგორც ესეთი ისე რომ მშობლები იცით როგორი სახის მიგრაცია იყო, მშობელი არ მიდიოდა თბილისში, ბავშვი მიყავდა მარტო. იქიდან გამომდინარე, რომ ფიქრობდა, რომ ის ბავშვი ვერ ვითარდებოდა ჩვენ რეგიონში, როგორც საჭირო იყო. აი, ახლა უკვე ეს პრობლემა აღარ არის, მშობლები არ ფიქრობენ მაგას, ფიქრობენ, რომ აი ამ ცენტრში მოსვლით, სხვადასხვა აქტივობებში მონაწილეობის მიღებით, რაღაცა მნიშვნელოვანი მათი შვილის განვითარებისთვის გაკეთდება.